Ukrainis prezidents NATO-s წევრობასთან დაკავშირებით კონკრეტული გადაწყვეტილებების იმედი აქვს ალიანსის მოვდევნო სამიტზე, რომელიც ზაფხულში ვილნიუსში გაიმართება. ამის თაობაზე ზელენსკი ლვოვში ვიზიტისას გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომელსაც პოლონეთის და ლიეტოვის პრეზიდენტებიც ესწრებოდნენ. მისი თქმით, დღეს უკრაინის მხარდაჭერა ღია კარის პოლიტიკაზე საუბრით არასაკმარისია. კონკრეტული გადაწყვეტილების მაგალითად კი მან ევროკავშირის წევრობაზე კანდიდატის სტატუსის მინიჭება დაასახელა, რაც უკრაინას მოტივაციას აძლევს. Підтримки України.